სენატორი ჯონსონი დაინტერესებული არის როგორც კაცმოდგარი არჩევნებით, ასევე რუსეთის გავლენით ჩვენს ქვეყანაში, რეგიონში, უსაფრთხოების საკითხებით და იმ სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის ხარისხით, რომელიც დღეს მდგომარეობით არსებობს ქვეყანაში. ჩვენ რა თქმა უნდა, გვერდს ვერ აუვლიდით ოლიგარქიულ ხელისუფლებაზე საუბარს, თუმცა ეს არ იყო ძირითადი სასაუბრო თემა, მე მას გავაცანი პარტიის ნაციონალური მოძრაობის სამომავლო გეგმები, ის ხედვა, რომლითაც ვარ მე აღჭურვილი და ჩემი კონკრეტული ხედვა მომავალ ხელისუფლებასთან დაკავშირებით. მე მიმაჩნია, რომ მომავალი ხელისუფლება ქვეყნის საკეთილდღეოდ უნდა იყოს ფორმირებული კოალიციური ძალების მიმართ, რაც ხელს შეუწყობს ვითარების ნორმალიზებას ქვეყნის შიგნით, პოლიტიკურ სტაბილურობას განამტკიცებს და დარწმუნებული ვარ კოალიციური ხელისუფლების პირობებში საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა ერთიორად გაიზრდება.